9 ყველაზე ჭკვიანური გამონათქვამი, რაც კი ოდესმე უთქვამთ. პირველი: ჩვენ განვიცდით უფრო დიდ ტკივილს ჩვენს წარმოსახვაში, ვიდრე რეალურად ხდება. ლუციუს ანეუს სენეკა. მეორე: არასდროს არ არის გვიან გახდე ის, ვინც თავად გსურს იყო. ჯორჯ ელიოტი. მესამე: ჩვენი ცხოვრება არის ის, რასაც ჩვენ მასზე ვფიქრობთ. მარკუს ავრელიუს ანტონიუს ავგუსტუსი. მეოთხე: ფიქრი რთულია, ზუსტად ამიტომ უმეტესობა განიკითხავს. კარლ იუნგი. მეხუთე: დაინტერესდი იმით, თუ რას ფიქრობენ სხვები და შენ ყოველთვის იქნები მათი აზრების პატიმარი. ლაო ძი. მეექვსე: სულელი იცნობა საუბრით, ბრძენი კი მდუმარებით. პითაგორა. მეშვიდე: თუ შენ ოთახში ყველაზე ჭკვიანი ხარ, ესე იგი არასწორ ოთახში ხარ. კონფუცი. მერვე: რაც უფრო მშვიდი ხარ, მით მეტის მოსმენა შეგიძლია. რუმი. და მეცხრე: შენ იმ საშიშროების წინაშე დგახარ, რომ იცხოვრო იმდენად კომფორტული და რბილი ცხოვრებით, რომ ისე მოკვდე, რომ ვერასდროს გააცნობიერო შენი ნამდვილი პოტენციალი. დევიდ გოგინსი. გაუზიარე ეს ვიდეო იმას, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება ამის მოსმენა და შეინახე რომ არ დაგეკარგოს.